Ook let. Deles. Თეთრ ქვის 5 საათია, ახლა მოვედი ტელევიზიიდან, Softject-ის ძალიან ძალიან შვიდი მუსიკას მოусმინე და გადავწყვიტე, რომ ამის სტერეული, ესე იგი ორკვირიანი არადეკვატური მდგომარეობაზე ესე შვიდად დავჯდე და გელაპარაკოთ რა, იმიტომ რომ არც ვინმესთან კამათის სურვილი მაქვს, არც არაფრი, შეგიძლიათ თარფი არ მომწეროთ. უბრალოდ ჩემთვის ვზივარ და ლაპარაკობ და ხოლმე დილით ვინც ნახოთ, ნახოთ რა. მოგეთ, ახლა რა ხდება? საიდან დავიწყო, არც ვიცი, იმდენი რაღაც თქვა მინდა რა. დავიწყოთ, კაი, დავიწყოთ აქციიდან. მოკლედ აქციაზე გავედით ათასობით ადამიანი, ოღონდ იმ მართლა ათასობით ადამიანი და მე პირადად მივედი შვილთან ერთად, სადღაც 10-ისკენ წამოვიყვანე. იმიტომ ახლა ბავშვია და უკვე აქციაზე უკვე ძალიან რთული იყო მისთვის ყოფნა, მე წავედი უნდა მქონოდა და გადაცემა, რომელიც რა თქმა უნდა აღარ შედგა, ისე განვითარდა მოვლენები და უცებ ხედავ ტელევიზორში აი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, გავარდი უკან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი იყო მშვიდობიანი ადამიანი მისული და სრულად წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა. ხო და ეს ერთ დღეში არ მომხდარა, პატივით სამომავლო, რა, იმიტომ ძალიან ბევრი რაღაცაზე რეალურად დავხუჭეთ თვალი, ძალიან ბევრი რაღაცა გავატარეთ. და ოკუპაცია მარტო ტანკის შემოყვანა არ არის საქალაქში რა, ოკუპაცია ძალიან ბევრი რაღაცა, ну პირადად ჩემთვის, ხა ჩემთვის ის ოკუპაცია, როცა გასპრომთან მარტო ადგილები მოლაპარაკებაზე მიდის საქართველოს და კი გვახსოვს ხა წლები, როცა ევროპას გადაუგედა რუსეთმა გაზი და ან დაემუქრა ამ ყველაფრით და ხა ესეთ ვითარებაში, როცა გასპრომთან მიდიხარ მოლაპარაკებაზე, უკვე ერთ-ერთი ოკუპაციის ფორმაა ჩემთვის. ოკუპაციის ფორმა, ან თუნდაც ქვეყნისთვის ხელის შეშლა არის, თუნდაც ანაკლის პორტს, როცა უშლი ხელს განვითარებას და იმ რაღაც ხელსაც არ უწყობ რა ეს ყველაფერი აეწოს და ჩამოყალიბდეს. Ну, ხა რა, კიდე რა, ძალიან ბევრი რაღაცა იყო, მაგრამ ეს უცებ რაც მახსენდება, ეს არის. მე, ну, საარჩევნო კამპანიას თუ გავიხსენებთ ჩვენი პრეზიდენტის, ну, ეს არის მომაკვდინებელი იყო, იმიტომ რომ ომი დაიწყეთ ჩვენ. მე იყვნენ სამხედროები, რომლებიც ლამის დაიჭირეს და გადასცეს. და ბევრი რაღაცა, მოკლედ ეს ყველაფერი რაღაცნაირად, ну, საოკუპაციო ხაზზე აღარც მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ამზენი წელი გავიდა და მართლა მეკურს კამერები რატო არ არის დაყენებული, რაღაცა დაცულად იქნება ამ ადამიანებმა თავი და რაღაც ყველაფერი ვიცოდეთ რაც ხდება, ხან ქალი მოიტაცეს სამი შვილის დედა, ხან რა ქნეს, ხან რა ხდეს და ამღო ეს ყველაფერი ხო გროვდებოდა რა. Ну, разве это албат ჩვენ ვცდილობდით, რომ არ დავძაბოთ და რა, ინც სახელმწიფო პოლიტიკოსები იზავენ რაღაცას, იზავენ რაღაცას და ბოლოს რაკენით დაგვისვით გავრილობი აი ეს კანზე და უკვე მგონია რომ ეგეთ პროვოკაცია იყო, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამ რეაქციას არ ელოდებოდეთ, იმიტომ რომ ახლა ნუ ძალიან უხერხული ექნებოდა საქართველოსში მარტო უკრაინის ელჩს რო აღმოჩენა და ეს თავმოყარეობა და ამდგარიყო პრეზიდენტის სასახლიდან მხოლოდ უკრაინის ელჩი და გასულიყო და რატო გიკვირთ, როცა ჩვენ სავდექით და გამოვედით გარეთ, ძალიან მშვიდობიანი პროტესტი ქონდა ამას, მინდა რომ ხაზი გავუსვა. იქ ხა წი რა ხდებოდა, მართლა გითხრა, პირველ დღეს საერთოდ მიკროფონს ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა, გამოსვლელების სიტყვებიც კი არისმოდა უკან. კი ბატონო, ეს რაღაცა გამოძიების თემა თუ არის, გამოვიძეთ, ამაზე არ არის საუბარი. ხო და ნუ დაგვიგროვდა და გამოვედით გარეთ და მოხდა ის რაც მოხდა. 20 ივნისი, რომელზეც ეს უცებ გაირკვა რომ თავს ვესხმოდით იქ პირიქთან, თავდაცვა იყო რა იქთან რაც ხდებოდა. მე არ ვიცი წინახაზებში რა ხდებოდა, წინახაზებში ჩვენ არ ვიყავით და იქ ვიყავით ათასობით ადამიანი, რომელსაც არანაირი სურვილი არ ქონდა პარლამენტში შესვლის და საბარავდოთ რატო უნდა ქონოდა ეს სურვილი არც ეგარ იცოდა. ამიტომ არანაირი მოთხოვნილება ამის არავის არ ქონდა, ნუ რა შევსულიყავით ამ ეზოში რა. ამიტომ ამას ახლა ჩვენ რო გვაბრალებთ ძალიან დიდი უპასუხისგებლობა და მე თვითონ მცხენია რაღაცნაირად. და მე მოხდა საშინელება. არ მგონია რომ პარლამენტში შეჭრის სურვილით იყო ხალხი, რომელიც გარბოდა და მათ მისდევდნენ და ასახიჩებდნენ და თვალებს თხრიდნენ. და კიდევ უარესი მოხდა ის, რომ საზოგადოება გაიყო ორად ეს მანიაკალურ არადეკვატურების
სექტაზე მაქვს საუბარი ორივე მხარესთან. გაიყორო და გადაწყვიტეს რომ ის ბავშვები იმიტომ რომ 10 წლის წინ დაიყვარა სისხლი, იმიტომ რომ ვიღაცა მაშინ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა და დაუშვებელი და ძალიან დაუშვებელი შეცდომები რა დანაშაულებით შეიძლება ითქვას დაუშვეს, იმიტომ რომ იმიტომ გადაწყდა რომ 20 ივნისი არის ლეგიტიმური. ანუ ამის უფლება აქვს ადამიანებს, რომ ესე მოექცნენ სხვებს, მით უმეტეს, როდესაც თვითონ ქადაგებდნენ რომ ის ძალიან ცუდი იყო. საქმე იმაშია, რომ ამ აქციაზე ძალიან კარგად მახსოვს, როცა რაღაც გაჟღერდა, რომ ტყვეების როლი არ იქნება და ტაშიც და უკვერდო არა, მაგარია ესეთ განცხადებას რო აკეთებენ და მე რე, ნუ და არ იყოს და მოგვადგუეს. მოგვადგუეს და ძალიან უხეშად დაგვარბიეს. ახლა მინდა სექტანტებს დაგელაპარაკოთ რა. ჩავლებრივი სექტანტები ხარ ჩავდეს, იმიტომ რომ იმ ხელა ზიზღი გამოძრავებთ. როცა გვერდი და შეხედოთ სარგინათ არაფრისთვის. რასაც გმობდით იგივეს, ანუ შერჩევით სამართალი გაქვთ, ორმაგი სტანდარტი გაქვთ და იგივე ეხლა თქვენთვის მისაღებია და ძალიან ნორმალურია. იმიტომ რომ ძალადობას არ აქვს არც ფერი, არც სუნი, არც რაღაც განსხვა. ძალადობა არის ძალადობა. თუ იყო ის ძალადობა, არის ეს ძალადობაც, მაგრამ წარსულით და წარსულის ვიღაცა სხვა ხელისუფლების შეცდომებით და დანაშაულებით, აი 7 წელი იარეთ რეალურად რა, 7 წელი იარეთ და ყველაფერს ამართლებდით იმასე თითის გაშვერით და აღარ გამოვა ეგ ამბავი. აი მართლა აღარ გამოვა რა, იმიტომ რომ ეს სხვათაობა. სხვათაობა, რაღაც მომავალი თაობაა და წარსულის ურჩხულებით ამათთან აღარ გამოვა. იმიტომ რომ ამ თაობის ურჩხულები ხართ თქვენ. ამ თაობის ურჩხულები ნამდვილად თქვენ ხართ და ძალიან წდება გული რომ ამ თაობის მოგონებებშიც ესე შეხვედით, ესე დაამახსოვრდებით რაღაც სისხლიანი მთავრობა რომლებიც მე ამ გონია ხართ რომ კახი კალაძეს ან არჩილ თალაყვაძეს თუ ხო სწორად ვიცებს არჩილ თალაყვაძეს დომებოდა ეს სისხლის ყვა სავარაუდოდ, მაგრამ ძალიან სამარცხვინო განცხადებებს აკეთებ. არ შეიძლება ამის თვა, ამაზე თვა ის დახუჭვა და აქციიდან და ხშირად ჟურნალისტებიდან ძალიან ემოციურად გელაპარაკებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა იქნებდა ესე რომ მომისმინოთ, იმიტომ რა ვიცხა. ერთი ასაკი სვარტ ყველაფერს თავი დავანებოთ. და გონია რომ რაღაცა მაინც რაღაცა უნდა გესმოდეს, კი დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად გესმით. ეს ბინძური კამპანია როცა ააგორეთ რომ თუ ხმას ვიღაცა ამოიღებს ხარ ნაც მოძრაობის, ესეც რაღაც მართლა მგონია რომ ნაცების ფანები ხართ ეს კოცები და რაღაცა ერთი სახელმძღვანელო გაქვთ რა, უბრალოდ ცოტა ნაცების ფეიკები ხართ, იმიტომ რომ ერთი და იგივე შეცდომებს უშვებთ, ისევე არ გესმით ადამიანების, ისევე რა გიცხეთ, ისევე რა ვიცი გადატრიალებით გინდათ გაამართლოთ თქვენივე დანაშაული, ანუ რა მართლა რა გამოვიწერი და რა ჩამოვიდა მოხდა რა. ამ აქციაზე ძალიან ბევრი თქვენი, ძალიან ბევრი თქვენი ამორჩეველი დგას და ძალიან ბევრი გულგატეხილი ადამიანი დგას ამ აქციაზე და ნუ თქვენ გადაწყვეტეთ რომ აგვაკრათ იარლიკი რაღაცა, მაგრამ მარტო იმიტომ ვიდგები ამ აქციაზე ბოლომდე, სადამდეც იქნება და გავკაჩავთ რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს რაღაცა პარანოია და ეს ისტერია ვიღაცისტობების მორჩეს რა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია. ადამიანს აქვს პრეტენზია, ადამიანს აქვს უფლება რომ ამოიღოს ხმა და აბსოლუტურად ლეგიტიმური იყო ჩვენი ყველანაირი პროტესტი. ლეგიტიმური იყო რომ ან ოკუპაციას უგმობთ და არ გვინდა ესეთ იდეოლოგიით წარმოდგენილი მთავრობა, რომელსაც თანახმა რომ ყველაფერზე თავი დახარეს და ყველაფერზე კი გვათქმევინოს და დღეს უყურებდი უკრაინელ დეპუტატს როგორ გამოდიოდა ამ გაეროში და მე რამ ჟურნალისტებს, რუს ჟურნალისტებს როგორ ელაპარაკებოდა და ძალიან ნამაყი ვიყავი სრულად უცხო ქვეყნის დეპუტატით და ძალიან ცხვენა საკუთარი ქვეყნის დეპუტატების და ძალიან შურს უკრაინელების რა, იმიტომ რომ მართლა ესეთი თავმოყარეელი თუ იყო, არ ვიცოდი ამ შემთხვევაში ზოგადად რაც გადახდათ, მაგრამ მართლა არ ვიცოდი და ძალიან ამაყი ვიყავი უკრაინის ელჩი და უცებ გავტრიალდები და უყურებ გვერდიდან აი ამ ადამიანებს, რომლებიც გადანაშაულებენ და ეს ხო ტრაგედია, ხა 9 აპრილს რო გადარებენ. ამაზე დიდი ტრაგედია რა უნდა იყოს ხეს. კახი კალაძე მთელი ცხოვრება აიწყო ფეხბურთი, რაღაცა კარიერა იმუშავა ბიჭმა. მერე იმუშავა ყველაფერზე, მეტყველებაზე, რაღაცაზე, გახდა ჯერ მერი, ეს თალაყვაძეც რაღაცა
მოკეთ რა, რაღაცა ამბიციური, პრეტენზიური ბიჭები მეგონეთ, რომლებსაც რაღაცა კარგი უნდა ამ ცხოვრებაში, თავისთვის მაინც ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ნუ ალბათ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდით, რომ რაც არ ფსაზე აღარ აქვს, რაც გააკეთეთ, რაც გააკეთებთ, იმიტომ რომ თქვენ უკვე სისხლიანი გაქვთ ხელები რა. ჩავლებ რო სისხლიანი ხელები გაქვთ და არაფრით სხვაზე უკეთესი არ ხართ. ნამდვილად. და თუ კი ვინმე იყო ცუდი და არ მომწონდა. და აი რო გასკდეთ და გადაიხეთ შუაზე, თქვენი არ ვიცი ამომრჩევლიან, ყოველას ამომრჩევლიან და ყოველ პარტიიან და თქვენიან და აი ვერ რანაირად ვერ შემტენით ამ პარტიულობას, იმიტომ რომ მთელი აი მარტო მარტო იდიოტს შეუძლია მე რამე დამბრალოს რა. აი და ზუსტად ვიცი რა იცით, რო ვინ ვარ, როგორი ვარ და რა ვინ ვდგავართ იქ. ყველაზე ყველაფერი იცით, ვინის ლოგინში ვისთან აქვს ექსი, ეგეც კი იცით და ხა მე როგორ პარტიას მივეკუთნები თუ არ მივეკუთნები, ეს ნუ ხო წარმოუდგენელი არ იცოდეთ რა. უბრალოდ აი გაწყობთ და გვაბრალებთ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ძალიან ხერხული შავი პიარი გაქვთ ატეხილი რა. ხო და ნუ აი ეს ბავშვები იქ ძალიან ბევრი ის ორგანიზატორები, ერთ-ერთი ჩემი მეგობრის შვილის მეგობარია, მეორე მეგობრის შვილია. ან ეს თაობაა რა. ამ თაობას არ გამოგივათ ეგ ამბავი რა. ამ თაობას პასუხს ვერ აგებინებთ სხვების შეცდომებისთვის და არც უნდა აგებინოთ, იმიტომ რომ თუ კი მე ვიღაცა არ მომწონდა და არ მომწონდა რაღაცეები და ვიღაცეები 7 წლის წინ კიდე მაღაზია როგორ ლაპარაკებთ ამჯერა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე თქვენ უპირობოდ აპრიორი უნდა მომწონდეთ. პატივს ემას დამსახურება ხო უნდა. ჩემი რალია როგორ დაიმსახურეთ? აგავაკეთო. რომელი ქმედებით შეიძლებოდა რომ მე ერთადერთი პლუსი გაქვთ, რომ არ ხართ ნაცები. მეტი პლუსი არა გაქვთ. იძახით რომ ანუ მაგით ამართლებთ ყველაფერს და აღარ გამოვა სხვა დროა. აღარ გამოვა და თუნდაც წერტილი დაესვას აი ამ რაღაც მარაზმატიკულ აი ამ რაღაც ფანატიზმს, რომ იმისი თუ არ ხარ, ესე იგი ამისი ხარ, ამისი თუ არ ხარ, იმისი ხარ და კიდე უარეს, ესე იგი თქვენ თქვენზე მეტად და აი ამ პარტიებზე მეტად თქვენი გულშემატკივრები მოგნებენ. გამოიგონეს ახალი ფორმა შუაშისტების, ესე იგი და ნუ ეს არის შეურაცხმყოფელი ფორმა, ფუ ეს შუაშისტები, იმიტომ რომ თუ ნაცი არ ხარ შუაშისტი იყავი და ხარ ქოცი და ნუ ეხა პირიქით უფრო პარანოია თქვენს ხარეს რაღაც ძალიან ძიმე სიტუაცია იქ და ნუ იმათთვის თუ რაღაცა არ მოგწონს ან ის ან ეს შუაშისტი ხარ და ნუ ყველაფერს გაბრალებენ ხო და პატივცემულება რა შუაშისტი თქვენ შუაში როგორ ჩაბდგებით საერთოდ აი განზე ვართ გამდგარი და გვერდიდან გიყურებთ და გული გვისკდება რასაც ხედავთ და დროზე მოეგეთ გონს და აღარ გამოვა რა. სხვათა შორის ესეც რა არის, ეგეთი შეცდომა მეც დაუშვი სარალიძის დროს და ამიტომ ვიღაცების მესმის, მაგრამ საკუთარ შეცდომებზე ხო შეიძლება გაიზარდოს ადამიანი. მე მაგალითად სარალიძის ცრემლებიო ნახე კადრი, მაშინ მახსოვს რომ ზუსტად ეს 1000ობით ადამიანი მივედით პარლამენტის წინ და ძალიან ბევრი ადამიანი ვიდექით იქ რა. და მე აღარ მახსოვს იმ კაცის გვარი, იმიტომ რომ მახსოვს რაღაც პოსტით დავწერე და საკმაოდ უხეში პოსტი მიუძღვენი ქერძე ვინცეთ გამსარალიძეს და იმიტომ რომ იქ ვიღაცა დგას, იმიტომ რომ აქ რაღაცა და მეც რაღაცა მასოვკაში ჩავეწერე ძალიან საყვარლად და ესე რაღაცნაირად თოღონთ არ ამაკერონ რა, მე და თავი აღარ შეამეთ ნერვი აღარ მაგ და მოგეც ამოვი დავიხურე ხუთ წამოც ახში რაც გააკეთა ყველა სამწუხაროდ ძალიან ბევრმა. მერე ნუ გადაწყდა რომ მაინც ხარს უჭერთ ამ კაცს, ესე იგი და ძალიან გული შეგვტკივა და მახსოვს ეს ვაკის აქცია. ჯერ ვაგნბალბახთანი გეგმებოდა და ნუ ისეთი გულანთებულები იყვნენ ხარდაჭერით, რომ უამინდობის გამო ეს აქცია გადაიდო. მერე იყო ვაკის პარკის აქცია და ნუ აი რა თქმა უნდა იმ აქციაზეც არ მისულ, იმიტომ ეს პარალელური აქციების გამართვა კიდე ცალკე რაღაც ფეტიშია და ახსოვს მაშინ ზურახაჩისას მივწერე, იმიტომ რომ ის წერდა რომ მე იმ აქციაზე ვარ და რაღაც მე ვაკის აქციაზე იქ რამე მიყვანს და რაღაცა და ძალიან კარგი ურთიერთობა მოგვიზურეს და მივწერე რომ ამდენი თუ ხართ, აი რაც ნახე ძალიან ბევრი ადამიანი იყო ამ ვაკის აქციაზე, ეს ამდენი ადამიანი რომ გადმოვიდეთ ისევ ამ კაცის გვერდზე დავდგეთ და თუ ვიღაცის რაღაცა არ მოგწონს ან რაღაცა სარვე თანხმებით ერთი ხმის შეძახილით ან დაიჯერეთ რა საკუთარი ძალების, ჩვენ ყველა პარტიაზე მაღლა და ყველა პოლიტიკოზე მაღლა და შეგვიძლია ვიყოთ თუ ერთად ვიქნებით და გავძლიერდებით. მაგრამ ეს დაქსაქსულობა თიქ ვიღაცა დგას, აქ ვიღაცა დგას და მეც ეს რაღაცნაირად
ნაკეთ აღარც გამოჩდი, მაგრამ რეალობა იცი რა აღმოჩნდა, რომ მე ხსარელზე მართ იცის მე იქ ვიყავი, არ ვიყავი, მაგრამ მე ხო ვიცი. მე ხო ვიცი. მე ხო იმ მომენტში სარალიძეს კი არ ვღალატე, მე იმ მომენტში რეალურად საკუთარ თავს ვღალატე, საკუთარ პრინციპებს ვღალატე, იმიტომ რომ მე ხო მართლა გულით მივედი იქ. მე ხო მართლა ძალიან შემაწუხა ამ კაცის უბედურება, მივედი. და მე რა ვიღაცა დგას. რამე არ დამაბრალონ, მანდ რამე არ დამაბრალონ და წამოვედი. მე ადამიანი რომელიც საც აბსოლუტურად, ჩემი ახო ძალიან ბევრი ვიყავით. და ბოლოს მახსოვს კადრი გაგრიგოლეს გადაცემაში, ეს კაცი ის სრულიად მარტო და ეს ვართ რა, აი გავართელი საზოგადოება რა. მოგონილი მორალისტებით ახსავსენი ვართ და ცოტა შიშრებით, შიშრები. კუანა ხალხი ვარ ცოტა, იმიტომ რომ რამე არ დაგაბრალონ. ხოდა გაბედე, გაბედე, ხმა მოიღე. და შენი პრინციპები, შენი მორალი, შენი რაღაცა თუ შეგტკივა რეალურად გული, ბოლომდე დაუდეკი და ბოლომდე და თუ დაუდგები და მართალი თუ ხარ დამიჯერეთ, აი რა პარტია, ვინ რა. ამ აქციაზეც ეს არ მოხდა ხა რეალურად. გულანთებული ბავშვები, ხა კალაძური ეძახის, გულანთებული ბავშვები იყვნენ, ორი კვირა მესმის იმ დღეს იყვნენ გულანთებული ბავშვები, ის ის გულანთებული ბავშვები დგანან ბატონო კახი, ორი კვირა უკვე. დგანან ეს გულანთებული ბავშვები და თქვენ აი რაღაცა ვცდილობთ ყველამ რაღაცა ბინძური კამპანიით რაღაცნაირად და ყველა სასაცილო რა არის, თქვენ ზუსტად იცით იქ ვინ დგას, ზუსტად იცით მათი შეხედულებები, ზუსტად იცით, ხა მე ხო ნახდათ ვერ დამაბრალებთ, ვერც ნაცობას და ვერც ქოცობას კი წერთ, ხან აი ყველაფერი მაკადროს უკვე თუ რამე შეიძლება მაკადრონ და მართა შელოცვა ხო არ არის, ხო არ გადავიქცევი ხა ან ბოზადან ნაცადან ნარკომანად, ნუ ვერ გადავიქცევი, ამიტომ თავს ნუიწუხებთ, რაღაც პერიოდი საერთ კომენტარებსაც არ კითხულობდი და არც პასუხობდი და ამ მოვლენების გამო დავიწყე ამ კომენტარების კითხვა და ერთი ორ პასუხიც გავეცი რომ რაღაცნაირად იქნებ აბუხსნა რაღაცა თქო და კონკრეტ აზრი არა აქ ამ ყველაფერს. მივხვდი რა აი არგუმენტიც არავის არ აქვს, უბრალოდ აი ეს გადაწყვეტეს რა ეგა ხარ ან ისა ხარ და უბრალოდ გლანძღავენ და ნუ ესეთი კომენტარები ძალიან არა საინტერესოა, ამიტომ ამ ვიდეოს მერეც ეს იგი ვიღაცები ეცდებით საშნელებები დაწეროთ და ჩემზე არ მოქმედებს ხალხმა 40 წლის ვარ და აი ძალიან ბევრი წელი ამს გავს სისულელებს ვისმა საკუთარ თავზე და უკეთ მართალი როცა ხარ და ზუსტად იცი ვინ ხარ და რა გინდა, ნამდვილად არ შეგაწუხებს და არ შეგაშინებს ვინ რა სიტყვის ერთხელ დამემართა კი და უნდა ვაღიარო ეს არ არის ამბავი და ხა ვიღაცა მეტყვის რომ მე თუ მიხვდი რატო არ მიხვედი და რატო არ მივედი ცხენადა საკუთარი თავის ძალიან შემცხვა აი ძალიან გამიტყდა საკუთარი თავი იმიტომ რომ ავყევი თუ რა არ ვიცი მოკლედ სადაც მოკლედ მე მგონია რომ ერთ-ერთი ძალიან სამარცხვინო საქციელი არის ეს ჩემი ხოდა ეხლა ძალიან ბევრი ადამიანიც გამოიკვეთა რომ იქ ვიღაცა დგას პრინციპით არ მოდის აქ ვიღაცა დგას ხოდა თუ ჩვენ არ დაუდგებით ამ სივრცეს ყოველთვის ვიღაცა შეავსებს განსაკუთრებით პოლიტიკური პარტიები იმიტომ რომ სადაც ბევრი ხალხი იქ აუცილებლად დარიან პოლიტიკოსები ის ეს მნიშვნელობა არ აქვს აუცილებლად სადაც ბევრი ხალხი იქ მოდის პოლიტიკოსი მაგრამ ჩვენ ხო ბრბო არა ვართ არა ჩვენ ხო ადამიანები ვართ რომლებიც ვაზროვნებთ რომლებსაც რაღაცა ძებზე გვაქვს პრეტენზია და ამ აქციაზე არ ვიცი მე რამდენი დღე ამტკიცებდნენ და ვამტკიცებდით ჩვენი საქციელით რომ არ ვართ პარტიულები თქვენ ჩაგვაყენეთ აი ამ რაღაცა ბოტებით და არა ეგ კიდე ცალკე თემა ეხლა ის ბოტი და კიდე რა რაღაც სასწაული რო არის კიდე რაღაც ახლები რაღაც მახსოვს ბოდვაში რო არიან ტროლი ხო და აი ტროლების სამყაროში ვარ და ეს ტროლი რა კაი ტიპია ხო წარმოიდგინე რომ ეს სამწუხაროდ ეს სოციივნის ხო წარუშლელია მეხსერებიდან და ისტორიაში დარჩება უკვე ხა გინდა არ გინდა რაც არ უნდა დაგვაბრალოთ და რაც არ უნდა გააკეთოთ ამ თაობის მეხსერებაში უკვე და არა მარტო ამ თაობის მაგრამ ძალიან მწყდება გული რომ ამ თაობას ესეთ მოგონებები დარჩება უკვე სისხლიანი მთავრობა ხართ ამას ვერაფერი ვერ შეცვლის გინდა ტროლი შემოგვისეთ და გინდა ბოტი შემოგვისეთ იმიტომ რომ თავს ხო ვერ მოიტყუებთ არა ვიღაცებს შეიძლება ატყუებთ ხა არ ვიცი მაგრამ ჩვენ ვერ მოგვატყუებთ და თავს ვერ მოიტყუებთ ეს უკვე საკმარისია მისთვის რომ ისტორია დაიწეროს ამიტომ აი ტროლი ტიპები კიდე საყვარლები არიან, ხა წარმოიდგინე რომ გაიზდე რაღაცა რა წლები გავა და შვილი ან შვილიშვილი მომავა და კითხავს რა ეს მოვლენები ხო ხა როგორ 9 აპრილს იხსენებენ 7 ნოემბერს იხსენებენ რაღაცა და შენ სადიყავი ამ დროს ხო ეს ხო ცნის ეს ხიტია ეს ფრაზა სადიყავი და
ამა გახედავს და რა შეწყვეს ტროლაობდი. ხო და წარმატებით იტროლავეთ, იმიტომ რომ თქვენ ცხოვრების საოცრებაში ხარჯავთ ეს სამარცხვინოები ხარ, ძალიან სამარცხვინოები ხარ და 20 წლის და 26 წლის ბავშვებზე. აი მე კიდე მიჩეული ვარ და ჩემს გასაცდელს ვერ შეარყავს, მაგრამ აი როგორ ადამიანებს აბრალებთ? ჯერ საერთოდ მოდით და შეხედეთ როგორი ლამაზები და კარგები არიან, როგორ აზროვნებენ, რომელიმეს ინტერვიუ მაინც ამ ორგანიზატორის მოსმენელი გაქვთ მაინც, როგორ აზროვნებენ, როგორ ალაგებენ, კრიტიკული აზროვნება აქვთ განვითარებული ადამიანებს, ეს სხვა ადამიანები აღვლოთ ბრმა და ყველაფერზე თავს აღარ დახრიან რა და მე ძალიან მიხარეს და თქვენც უნდა გიხარდეთ, უბრალოდ არ გაწყობთ ეს ყველაფერი. აგიცხად კიდე ბატონ კახი, აი კახი და რატომ აქ ცე ეს კომუნიკაცია და არ ჩოთალაყვადეს თან, რომ რაღაცა ძალიან ბევრი ნაცნობი ხო ყავს, საერთოდ ძალიან ბევრი რაღაცა მეგობარი ყავს, ხა ანუ ვერ დავიჯერებ ხა თალაყვადეს რო უყურებ, ანუ არ მგონია ეს კაცი ხა ბოროტი რა, ეს ბიჭი რა, აი რაღაცნაირი ბიჭია, მაგრამ ნუ აი ესე ცუდ გზას და ადეკით ბატონო არ ჩილ. და თქვენ ხო შიგნიდან ზუსტად იცით რომ მართლები ვართ, და თქვენ ხო რაც არ უნდა იქ პროვოკაცია იყო თუ რაღაცა იყო, გამოიძიეთ იმაზე, ორი აზრი არ არის, მაგრამ გახარიაზე ხელის დაფარება, ნუ აი არ ვიცი აი რა გითხრათ, აი ნუ დაგავალეს რა, დაგავალეს რა. Бро ძალიან სამწუხარო რაც რას ქვია მას გეძახი ლიდერებს რო ეძახი საკუთარ თავს და ნუ ყოველ შეშ ტელევიზიაში ეს გეძახი ან ლიდერებს რო ეძახი თქვენს თავს და უცებ იძახით რომ სახელმწიფო ჩამოიშლება მინისტრი რომ გადააყენოთ და თქვენ არაფერს არ აკეთებთ, თარაფის თავი არ გაქვთ, ეს ერთი კაცია და ამ ეს კაცზე დგას ეს ყველაფერი, იმიტომ ნუ აკრინებთ საკუთარ თავს. თქვენი თქვათ ეს თავს, თქვენი ამურჩეველი კიდე უფრო გაკრინებთ, იმიტომ რომ როცა ეს შემოგვივარდებიან ან ახაცას გწერენ ან კივიან რომ იმე დროს სად იყავი და ხმას რატო არ იღებდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თან იძახიან რომ იყო აუტანელი რეჟიმი, ტირანია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ვიღაცა ვერ იღებდა იმ დროს ხმას, ეს შინოდა რა თქმა უნდა, ვიღაცას იღებდა, ვიღაცა იმას აკეთებდა, ვიღაცა ან თუ თქვენ დროს ისევ უნდა მოიქცეთ როგორც იმ დროს, რა აზრი ქონდა თქვენს მოსვლას, ანუ შესაკრებთა გადანაცვლებით აზრი თუ არ იცვლება და ჯამი თუ არ იცვლება, თქვენ აბსოლუტურად გაიგივებენ იმასთან, რაც იდეაში ვითომ თქვენთან არ მოგწონდათ, ანუ თან რა ვიცი, იქნებ მიხედოთ თქვენს კერთა ყანისცავლებს, იმიტომ რომ მართლა კერთა ყანისცავლობაა და ერთი მინდა გითხრათ, რომ არ გამოვა რა, არ გამო, იმიტომ რომ ჩემი პოზიცია აა კიდე ძაი მაგარი იყო გვარამიას სული მიყიდეო, რას გიხდი სამდენსო რა და ჩათვალეთ რომ ენთუზიაზმზე ვარ და გვარამია ამ დღეს გამიჩნია არც გუშინ და არც გუშინ წინ და ყოველთვის ძალიან კარგად იცოდა ჩემი დამოკიდებულება ყველა პარტიის მიმართ. ნამდვილად სხვებისგან განსხვავებით არის არ დამომალეთ ყური გაქვთ და მოსმენა შეგიძლიათ ალბათ და აზრის გამოტანა ეს ძალიან დიდი პრობლემა, აზრის გამოტანა ყოველთვის გეცოდინებათ, გეცოდინ უნდა იცოდეთ მოკლედ რა ჩემი დამოკიდებულება და რა რა და მე ნამდვილად ვერანერ პარტიას ვერ მიმაწერთ რა. ამიტომ ჩემნაირი ძალიან ბევრი დგას და ადამიანები რომლებიც კომპლექსდებით, რა ჩემ მაგალითი იმიტომ გიყევით რომ მე პირადად ძალიან შემოწუხოს არალიზაზე რაც დამემართა და მივხვდი რომ სუსტი ვარ და რაღაცა შემრცხვა საკუთარი თავის და ეხლა როცა იგივე დაიწყო და ეხლა ისე ვისმენ რომ იქ ვიღაცა დგას და მე არ დავდგები იმის გვერდზე და ამის გვერდზე, ჩვენ არ დგავართ არავის გვერდზე, ეს ჩვენ ვიდგან ამ გვერდზე და თუ არ მოგწონთ ვინ ვიდგას გვერდზე ადეკით და შეავსეთ ეს სივრცე, იმიტომ რომ თქვენთვის თუ ოღონდ თუ მართლა მიუღებელია ოკუპაცია, ან გონია თუ ნამდვილად გიყვარს შენი ქვეყანა, ეს ადეკვატური იყოს, შენთვის თუ მიუღებელია ნებისმიერი ძალადობა, ვინც არ უნდა იყოს, ის იყო, ეს იყო, პრობლემა ის არის დღეს, აქ და ეხლა დარგვინავს წარსულზე ლაპარაკი, იმას გაეცა პასუხი მინისტრის ის ციხეში, ისინი მთავრობაში აღარ არიან და ეს ფაზა ამ ფაზით და ამ წარსული თქვენ თქვენს დანაშაულს ვეღარ გაამართლებთ. გაიზარდა თავობა, რომელსაც სალი თვალითაც ახელილი აქვს თვალი. და მართლაც აი ვერც წარმოიდგენთ როგორ მწყდება გული, რომ წგავიდა წლები და ისევ იგივეს გადატანა მოუწევთ ამ ადამიანებს და ახლა უწევთ რაღაცა თავის მართლება, რომ არ ვართ ჩვენ პარტიულები და ჩვენ მართლა გულანთებულები, ხო და დაანებეთ რა თავი ადამიანებო.
არავისთან სამართლებელი არ გვაქვს ჩვენს თავი, არც მე, არც იმ ადამიანებს, ვინც იქ გავართ რა. ეს თუ ლეგიტიმური არ არის ეს, რასაც ჩვენ ვიძახით და ვითხოვთ. Ну, машин მე არ ვიცი, მაშინ მართლა აზრი არა აქვს თქვენ თალაპარაკს არავისთან, იმიტომ რომ ოკუპაციის გაპროტესტების გამო დაჩეხო და ასახიჩვა, ანუ ისტორიას საერთოდ ხვდებით როგორ ჩაეწერეთ ეს ოცნება და ეს ბიჭები მეცადებით რა, მაინც ახალგაზრდა ბიჭები ხართ, ეს ამით თალაყვაზე იქნება თუ კალაძე თუ იმის არ მახსოვს იმის კვალი. არც გახარი არ არის დიდი ხარა, რაღაცა 4 წელი არის უთ შემზე დიდი თურმე და ნუ რაღაცა რა გჭირთ, აი რა ეპოქაში ცხოვრობ, სად ჩარჩით, რატო გადაწყვიტეთ რომ ისე იგივე წრეზე გვატრიალოთ? მოკლედ თავის თქვას მინდა და არის ის რომ ნაოსხოს ჩემთან ამდილად არ გამოვა რომ იმიტომ რომ იქ ვიღაცა დღეს მე შევიზღუდო ჩემი უფლებები, იმიტომ რომ მე მაქვს უფლება მქონდეს ჩემი ლეგიტიმური პროტესტი და აბსოლუტურად მართალი ვარ ამ პროტესტში, იმიტომ რომ ძალადობა მიუღებელია, ეს იქნება ნაცი, კოცი, პეტრე, არ ვიცი მე ლიბერალი თუ ვინც მე ხან ვინც გინდა და აი აბსოლუტურად ყოველთვის მიუღებელი იყო, არის და იქნება. და როდესაც ადამიანები რაღაცებს არ გმობთ, ან რაღაცებს მე გმობთ, მე მგონია რომ ყალბები ხართ რა, ყალბები ხართ, იმიტომ რომ არ არსებობს რა ძალადობა, არის ძალადობა, ან თქვენთვის ნორმალურია რომ ბავშვებს თვალები დათხარეს, ეს ანუ ნორმალურია, ესე გადაწყდა. იმიტომ რომ თქვა ვიღაცის და ძალიან ბევრის ხა იმ დროს წარსულზე აღარ მინდა ლაპარაკი რა, ეს წარსული უკვე გავარკვიეთ და პასუხი გაეცა და ის ადამიანები ხა ხანსადმოვლენ დადგებიან და ხანსაწავლენ დადგებიან და ყველა სადღაც მივა და მოვასულ რა, მაგრამ ფაქტი ერთია, დღეს ეხლა და აქ მოხდა წარმოუდგენელი ძალადობა, დღეს ეხლა და აქ დაგვისვეს ეს გავრილოვი და ვითხეს ყველაფერს აიტანთ ხო და არავიტანთ. არავიტანთ, იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც ვართ ჩუმად, რომლებიც ამას ვატარებთ, ზუსტად ჩვენივე ხელით ქმნით მსგავს რეჟიმებს. იმ დროსაც ხა ისევ წარსულს დავბრუნდით, ალბათ დავაგვიანეთ რაღაცაზე პროტესტი, ალბათ რაღაცაზე გავჩუმდით, გავატარეთ, ხო ჩვენც გავიზარდეთ რა, ჩვენც ვისწავლეთ რომ დროზე უნდა ამოიღო ხმა და დროზე უნდა გააჩეროთ და ჩაახშო ეს ძალადობა, იმიტომ რომ 7 წლის მერე აღარ განმეორდეს და ისევ არ მოუწიოთ ქუჩაში დგომა და პროტესტი, როგორ მისიღება აქციები, ატან არ მაქვს აქციები, ძალიან მე რაღაც პეტიციები სამყაროში ცხოვრობდე რა, ისეთი ადეკვატური იყოს ხელისუფლება რომ რაღაცა 20000 ხმა შევაგროვოთ, ვეთ მიიღეს, აღიარეს რა პრობლემა, განიხილეს, მოგვარდა, მაგრამ ნუ არ განვითარდა ეს არც ერთი მთავრობა იმ დონეზე რომ ამ ხარისხში ვიკონტაქტოთ და ამიტომ ისევ გარეთ გვიწევს თქო, მაგრამ ისევ გიწევს ჯოჟა რაღაცებს კივილი და ნუ აღარ შემიძლია, მაგრამ მაინც ვიდგები, მაინც ვიდგები, რაც არ უნდა დამბრალოთ, იმიტომ რომ მოკეთ სიტყვის ამოღების უფლებას ნუ მართმევთ რა და ნუ არტმევთ იმ ადამიანებს და ნუ აშინებთ და ნუ აკომპლექსებთ, იმიტომ რომ მე გამოცადებ, მე არ ვიცი ხა ვისაც გჯერათ ჩემე, ეს ძალიან ცუდი შეგრძნება ალბათ, არ ვიცი ალბათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად პატივს ვცემდი ჩემ თავს და მან ცოტა დაიწია პატივს ვცემ საკუთარი თავის და საკუთარ თავს ვატრისოც არცემ, ძალიან ცუდი შეგრძნებაა და იმდენად ცუდი შეგრძნებაა რომ არ ვიცი გეუბნებით და ეს არალიძის ეს შემთხვევა ალბათ მთელი ცხოვრება მე მახსოვრება და სამაგალითო იქნება და ამ ბავშვებს ხო, როდესაც ეუბნებით რომ თქვენ ვიღაცები გიყენებთ და ვიღაცებმა მიგატოვეს და შეგაწმინდეს ხელები, გეუბნებით კიდევ ერთხელ, თქვენ თვითონ მიატოვეთ ეს ბავშვები, თქვენ თვითონ შეატოვეთ ეს ადამიანები. ჩვენ ბევრნი როცა ვართ, ვართ ძალიან ძლიერები და დავიჯეროთ საკუთარი ძალების და ნებისმიერ პარტიას შეგიძლია ხმა გასცე და გაუპროტესტო ყველაფერი. აგიცხეთ ამეთი, ხო? შვიცარიაზე ძალიან ძალიან კარგი და დიდი კონცერტი იქნება, იმიტომ რომ ისევ მე ვარ ფრომ შვიდებიანია ეს აქცია და ძალიან ბევრი შემსრულებელი იქნება 30-მდე ალბათ და ყველას ვისაც შეგიძლიათ დაძლიოთ თქვენი შიშები და კომპლექსები და მიხვდეთ რომ თქვენ ხართ და მართლები ხართ ამ ემოციაში, მოდით იქ, იმიტომ რომ აღარ არის ეს დრო რა, ვიღაც ისტოპებს და ეს რაღაცა
არა ჯანსაღი გარემოების. თუ მოვიდა დრო რომ ამას წერტილი დაესვას და აი ესე ჩვენი ხელი თუ დამოხდეს, კი ბატონო, დაუსვოთ ამას ხელს. ხელს ფეხს და ყველაფერს დაუსვოთ წერტილს, იმიტომ რომ არ არის ეს ჯანსაღი ხალხი, არ არის ნორმალური ხალხი, ზიზღით ერთმანეთის მიმართ ცხოვრება და თქვენ კიდე მთავრობაში ზუსტად ვიცი რომ ყველაფერი კარგად იცით. ზუსტად იცით. ე ქრისტეს გავარ და რატო გავარდ? დარწმუნებულები ხართ რომ ჩვენი უფლებები არის და ჩვენი პროტესტები ლეგიტიმური. უბრალოდ არ აღიარებთ რა, იმიტომ არ გაწყობთ. არ გაწყობთ, მაგრამ ძალიან მეცადებით სადღაც, იმიტომ იქაც ხო არიან ეს ადეკვატური ადამიანები, მაგრამ ძალიან მეცადებით ესე რომ დავფიქრდი ხა იმე თქვა და რაღაცა მოვედი ხელისუფლებაში, გავხდი მერე მერი რაღაც რაღაც და უცებ სხვისი შეცდომის გამო, დაუშვებელი შეცდომის გამო, უცებ მე ისტორიაში ვეწერები როგორც სისხლიანი თავრობის წევრი, არა და რაღაც ხარც ბრძანება გამიცი არც არაფერი, მაგრამ იმის წევრი ვარ და ვამართლებ ამ ყველაფერს და ეს კიდე უარესია, იმიტომ როგორც გიწერებ ამ ყველაფრის გამართლებას ჩავლებული თანამონაწილე ხდები, ამიტომ რა ვიცი, კიდევ ერთხელ სახში მშვიდად დაჯდეთ, დაფიქრდეთ. ძალიან მაგარია ესე უკრაინისკენ მივიდოდეთ, ვთქვით, ეს ძალიან სამაგალითოები გახდნენ და ბოლო პრეზიდენტმა ძალიან კარგი სპიჩი თქვა. სპიჩი კონა ეს დროი. თქვენი შვილების ფოტოები დაკიდეთ კაბინეტებში. და როცა რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებთ ამ შვილებს შეხედეთ და მერე გააკეთეთ. ხო და თქვენ ოცნება ამ დათხრილი ბავშვების ფოტოები გაიკარეთ თუ შეიძლება კაბინეტებში და სანამ რაღაცას გადაწყვეტთ გააკეთებთ ან იტყვით თქვენი შვილების ფოტოების გვერდზე ამ ბავშვებსაც გახედეთ და გადაწყვეტილებები მერე მიიღეთ. ამიტომ ძალიან ცუდად იქცევით. ძალიან აბადეთ, მაგრამ ვიღაცა რო არის ცუდი, ჩემთვის არ ნიშნავს რომ თქვენ ხართ კარგი. ყველამ უნდა დაიმსახუროს პატივისცემა და ყველამ თავის დანაშაულზე უნდა აგოს პასუხი. მგელი ცხვალში ცაძამ. რა კარგი იყო ხამის ხუთ საძლო როგორი თქვენთან. დაიძინეთ. კარგად.